კომპანია Aqualine-ის თანამშრომლები მოვიდნენ, რათა შეამოწმონ შესრულებული სამუშაო და შემდგომი მითითებები მისცენ მშენებლებს. სასურველი იყო, რასაკვირველია, გიორგი, რომ აქ ხო, რაღაც პატარა მიმღები ყოფილიყო რა, პატარა ის პლასმასის აუზი. რომ ფილტრს რო რეცხავ. სასურველი თუა გავაკეთეთ. ეგ არის თორე სხვა აბსოლუტურად აქ არაფერი. თქვენ სადაც მოგიხერხდებათ, მე წყლის დაცლის თემა სადაც იქნება. ანუ ფიქრობ, რომ აი აქ სადმე ამოთხაროთ და ჩაუშვათ 200 ლიტრიანი 200 ლიტრიანი აუზი პლასმასის რო იქნება ჩვეულებრივი. როგორ არის? ეს რო იცლება იმ აუზში უნდა გაიაროს და ეს რო იცლება. ხო, როგორც ასეთი. ხო. ნებისმიერ ვარიანტში მიდის დიდ აუზში, ანუ რასაც თქვენ გააკეთეთ, მაგრამ ეს ჩვენ გვჭირდება, როცა ფილტრს რეცხავთ. ხო. დაახლოებით რაღაცა რაოდენობის წყალი იღვრება. ხო არ დაიღვრება აქ პირდაპირ. ანუ რომ მიიღოს იმ და ის როცა გაივსება, მერე ის ტუმბა ჩაერთვება და გადაკაჩავს გასაგებ რეზერვუარს. ანუ მე მინდა მაინც ტუმბო რაღაცა რომ ეს კი ბატონო ავკაჩო. აქ მომიყვანეთ 100-იანი ან 150-იანი ნებისმიერ მილი. ამ ჭაში. აქ კი. ხუთმეტი ხო ესაა? კი ბატონო. მე 180 ხო არის 195. კი ბატონო. მე ისევ კედელი ხო არის შუა 15. 210. 210 უკვე არის აუზის კედელი. დავით შუა მინდა ამანძილის და ზევიდან ამ ნოლიდან ჩამოხვალ 0 ეგარი დაახლოებით 55-60 და გამიკეთე ნიშნული აქაც და აქაც. ნუ გიორგი, აქ იქნება მოდინების გდუზები, ანუ აქ რო ჩავდეთ აი მილს უნდა გავიდეთ გარეთ და იქიდან შემოვა წყალი. აქ კედელს რო ჩაასხავთ, სადაც გავაკეთებთ ნიშნულს, ჩააყოლეთ 100-იანი მილი. ხო. და ისე ჩაასხით ბეტონი. აქ ჩავაყოლოთ. აი ამაში ჩააყოლებთ, ხო, აი სადაც იქნება რა. სადაც ხაზა. ორი აქ ჩააყოლებთ 100-იანი მილებს. შევძლოთ გარედან შემოვიყვანოთ მილები მე მაგაში. ეს ყველაფერი ჩვენ ამას ყველაფერს მოვამზადებთ. ჩვენ გამოვალთ და გავაკონტროლებთ და შევხედავთ რა. კი, კი ბატონო.